ბულგარეთში კორონავირუსის შემთხვევების ყოველდღიურ მომაჩვენებელმა რეკორდულ რაოდენობას მიაღწია. ქვეყანაში დაახლოებით 7000-ზე მეტი შემთხვევა ვლინდება. მთავრობამ COVID პასპორტების წარდგენა სავალდებულო გახადა, თუმცა ამ გადაწყვეტილებას ბევრი მოწინააღმდეგე გამოუჩნდა. ნაციონალისტური პარტია აღორძინების მიერ ორგანიზებულმა ასობით მომიტინგემ ძალის გამოყენებით სცადა შესულიყო შენობაში, რომელშიც პარლამენტის წევრები იყვნენ. ჩვენ არ ვიცით რამდენ ხან შეძლებენ პოლიციელები აქციის მონაწილეების შეკავებას. ისინი ცდილობენ პარლამენტში შეჭრას. ერთი კვირის წინ ბულგარეთის ხელისუფლებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პარლამენტის შენობაში COVID სერტიფიკატების წარდგენის გარეშე ვერავინ შევიდოდა. საპასუხოდ ნაციონალისტური პარტიის ლიდერებმა განაცხადეს, რომ ათასობით მხარდამჭერს გამოიყვანდნენ და სხდომას ჩაშლიდნენ. აქციის ორგანიზატორებმა იმ ადამიანების ტრანსპორტირებით ჩამოსვლაც უზრუნველყვეს, რომლებიც ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში ცხოვრობენ. ჩვენ არ გვინდა COVID-ის სერტიფიკატი. ის არიცავს. მე ავადვიყავი COVID-ით და ვფიქრობ, რომ ეს არც ისე საშიშია. ვაქცინები სასარგებლოა, მაგრამ არა სერტიფიკატები. საიდან ხარ? რუსეთიდან. როგორ ჩამოხვედით სოფიაში? ავტობუსით. თანხა გადაიხადეთ? არა, ორგანიზებული იყო. კონსტანტინ კონსტანტინოვმა და მისი პარტიის წევრებმა ვაქცინებს ექსპერიმენტული სითხეები უწოდეს. თუმცა როგორც ამბობენ, პარტიის წევრების მესამედი ვაქცინირებულია და შესაბამისად მათ COVID სერტიფიკატებიც აქვთ. პარლამენტის თავმჯდომარეს კორონავირუსი დაუდასტურდა. კონსტანტინოვი იძულებული გახდა იზოლაციაში გადასულიყო. მაგრამ ამას ხელი არ შეუშლია მისი მხარდამჭერებისთვის. აქციის მონაწილეები პროცესის ჩაშლას მოითხოვდნენ. დაშავდა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის პოლიციელები. დაკავებულთაგან ერთ-ერთ სავარაუდოდ იარაღი ჰქონდა.